ერთ ელექტრონის გადაცემას რადიო 2-ი თაკოსთან ერთად და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის ეგეთ მეორე ბლოკის სტუმრები, ეს გახავთ ანსამბლი ხარება, ხომ ასეა? მოგესალმებით. ესე იგი, თქვენი ანსამბლი შედგება 7 წევრისგან, ხო? როგორც მე მივხვდი, ანუ 7-ვე წევრი იმყოფება ახლა დაიდარდო სტუდიაში და ჩვენ უახლოესი წუთების განმავლობაში, ესე იგი, გველის ცოცხალის შესრულება, აკაპელა გველის და ბოლოს უკვე ჩვენი ერთგვარია ეს ბლოკი დასრულდება თქვენი ახალი სიმღერით, ხომ ასეა? მოდი, მითხარით, რას საქმიანობთ აი ახლა ყოველდღიურად, რამდენად ახერხებთ რეპეტიციას, იგივე ახალ სიმღერებზე მუშაობას, როგორია თითოეული დღე თქვენ ცხოვრებაში და შემდეგ ვისაუბროთ უკვე საომავლო გეგმებზე. Ну, დავიწყებ თავიდან, რომ ჩვენი ანსამბლი ჩამოყალიბდა დაახლოებით 10 წლის წინ. ესე იგი, როგორც არ დაიდარდო, ხო? არ დაიდარდო 10 წლის. ესე გამოდის, ყველაზე კარგი რაც არის, რომ ჩვენი ანსამბლის არცეთი წევრი ამ ხნის განმავლობაში არ შეცვლილა, თავიდანვე მოყოლებული 7 კაცი მოყვებით თავიდანვე. ძალიან კარგი. ძირითადად ჩვენი რეპერტუარი შედგებოდა ხალხური და ქალაქური სიმღერებით. ეხლა ანსამბლი მეტეხის ბიჭების დახმარებით, გვერდშეგომით, მეგობრობით ჩავწერეთ ცოტა სხვა კუთხით სიმღერა, რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ. და იმედია მსმენელი შეიყვარებს ამ სიმღერას და სულ სხვა კუთხით გაგვიცნობს მსმენელი ამ სიმღერის სალობით. სანამ ამ სიმღერას მოვისმენდეთ და ამ სიმღერის ანოტაციაზე ვისაუბრებდეთ, ანუ რა სიმღერას დღეს ფაქტურად შემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას, მე როგორც ვიცი, თქვენ გაქვთ ორი სიმღერა, როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, ანუ რომელ შემოგთავაზებთ რიგით პირველს? ერთ სიმღერას პირველ შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, თბილისზე. ძალიან საყვარელი სიმღერას დავალუნდა მოხიბლული, ეს თბილისის ერთ-ერთი ჩვენი საყვარელი სიმღერა არის. მეორე შემოგთავაზებთ აკაპელას კეცევ კეცე, ეს ძველი კარგი სიმღერა არის, ქართული ხმების შესრულებით.